საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი გადმოდი ნათელ მხარეზე. მომდევნო 17 წლის მაკო მაგნიტნია. მე და ჩემი მეგობრები ვუკრავთ მიწისქვეშა გადასასვლელებში, იმისთვის რომ ვაჩუქოთ მომავალს ღიმილი. Well, it's been a long time. ვეხმარებით ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს, შეგროვილი თანხით ვყიდულობთ პატარ-პატარა საჩუქრებს და ვცდილობთ გავუფერადოთ ცხოვრება. Uh-oh, did I really say that? ბილიარდი მომწონს. Did I really use that? ეს მატარებელიც კარგია. I think I know you. ეს ის კარგია ფეხბურთის. მე მაინც ბილიარდი უფრო მომწონს. Uh-oh, did I really say ეს არის რაღაც მცირე რის გაკვეთებაც ჩვენ შეგვიძლია მათთვის. ბავშვებს ძალიან უხარიათ ჩვენი იქ მისვლა და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ვნახოთ მათ სახეებზე ღიმილი და გავახაროთ, რითაც შეგვიძლია. მადლობა ნახვამდის. გამარჯობა. You're a child, you're crawling on your knees toward it. ამოვალაგო. Make your mama so proud, but your heart's too loud to be haunted. არ წამოვალ არაო. ახლა იგი ჩვენ გვიხარია. ჩვენ გვიხარია. ჩვენ გვიხარია. ამ ბავშვებსაც და ჩვენც გულით გვჯერა, რომ ლეიკემია განიკურნება და ერთად ვცდით მის დამარცხებას. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საქმეს ემსახურებით. დღეს რას გვიმღერებთ? თევა ქესიდის Autumn Leaves. კი ბატონო. I see your leaves since you went away. The days grow long and all I hear is winter song. My darling, when autumn leaves start to fall. მადლობთ. ესე იგი, ერთადერთი მთავარი, აი რამაც ძარღვი შემიტოკა მე პირადად, არის ის, რომ ძალიან სადად და ლამაზად მღერებ. ხარ ძალიან გულწრფელი ადამიანი და ძალიან კარგ საქმეს აკეთებ და აი ამ გულწრფელობამ, ასე ვთქვათ, მოინადირა ჩემი გული პირადად. საერთოდ მგონია, რომ ქველმოქმედება არის ყველაზე დიდი ნიჭი ადამიანისთვის და როცა ეს შეგიძლია, კიდევ ბევრი რამე შეგიძლია. შენ რაც უფრო დიდხანს იქნები ამ შოუში, უფრო მეტის გაკეთება შეიძლება ამ ბავშვებისთვის. ჩვენ ყველანაირად დაგეხმარებით ამ თვალსაზრისით და ამიტომ მე გაძლევ შანსს თუ ვთქვათ, ვერ გახვალ შემდეგ ტურებში, მე მაგალითად მზად ვარ, რომ რაღაცა პროექტი გავაკეთოთ ერთად ბრავო რეკორდსთან ერთად. დიდი მადლობა, რომ ეგეთ საქმეს აკეთებ. მე გეუბნები კისს. მარტო ესეთი სიმღერით უბრალოდ მერე შემდეგ ეტაპებზე გაგიჭირდება გადასვლა, ამიტომ ძალიან უნდა მოინდომო. მაკო, შენი ჯადოსნური ტრანსფორმირების არ მჯერა, მაგრამ სიკეთის მჯერა. მაკოს სიკეთე ყველასათვის მაგალითია. ეს ოქროს ბილეთი კი ყველაზე მეტად მაკოს მეგობარ პატარებს გაუხარდება. აბა შეიცი, გაამართლე მათი იმედები, კარგი? გელოდებით. აბა შენიც დროებით.